მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო და დღეს მე ისევ და ისევ ვაგრძელებ თქვენთვის ასე თქვა ისეთი საიტების შემოთავაზება, საიდანაც სრულიად უფასოდ შეგიძლიათ გადმოწეროთ სხვადასხვა ჟანრისა და ასე თქვა კატეგორიის თამაშები. გავხსნათ ბრაუზერი და გადავიდეთ მეგობრებო საიტზე, რომელსაც მე აღწერაში აუცილებლად მიუთითებ. ეს არის torrent3.ru. როგორც ხედავთ, საიტი არის ისე და ისევ რუსულენოვანი და ძირითად შემთხვევაში არც გაიკვიროთ მეგობრებო, რადგანაც torrent საიტები ძალიან ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში არის რუსულენოვანი. როგორც ხედავთ, საიტი არის ძალიან მარტივი დიზაინის მქონე. ზემოგრაფაში აქვს მეგობრებო მას ასე ვთქვათ კატეგორიები, სადაც დაწყებული არის არკადი თამაშებიდან დამთავრებული შუთერზე, არის ასე ვთქვათ ცალკე გოგონებისთვის განკუთვნილი თამაშები, ბიჭებისთვის RGB, რომელსაც მაღალი FPS-ები აქვს, არის ასე ვთქვათ საშნელებათა თამაშები, არის მაგალითად რბოლები, იგივე ჩხუბი, კვესტები, სპორტულები, სიმულატორები და ასე შემდგომ. მოდი თავირჩიოთ აი მაგალითად ერთ-ერთი კატეგორიაი, თუნდაც იგივე კვესტები. და როგორც ხედავთ, აქ არის რამოდენიმე სახის თამაში მეგობრებო, ავირჩევთ ერთ-ერთი მათგანი, არა აქვს მნიშვნელობა რომელს ავირჩევთ. Ну, თუნდაც ეს ავირჩიოთ. და როგორც შეიძლება ამ საიტიდან გადმოწერა, როგორც ხედავთ, აქ არის პირველი ვერსია, სკაჩაჯი ბესპლატნა, ამას არ დააჭიროთ მეგობრებო, ეს არის ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ბანერი, რომელსაც გადააყავხართ რაიმე სხვადასხვა საიტზე, უბრალოდ ქვემოთ ჩამოდით. და აი აქ, სადაც ასე ვთქვათ, პატარა მონაცემები და ინფორმაცია წერია თამაშზე, ლურჯ ღილაკს სკაჩაჯი ტორენტს დააჭირეთ. და როგორც ხედავთ, ძალიან დიდი ხნის ასე ვთქვათ პაუზის შემდგომ თამაშმა მაინც დაიწყო გადმოწერა მეგობრებო. ავარჩიოთ ჩვენთვის ასრულებელი ადგილი, ნუ ამ შემთხვევაში დესკტოპი და დავაჭიროთ saves. როგორც კი torrent ფაილს გადმოწეროთ, ნუ ჩვენ საიტი აღარ გჭირდება და მოდით დავიწყოთ შემოწმება მუშაობს თუ არა ამ კონკრეტული საიტიდან ნებისმიერი თამაში. როგორც ხედავთ მეგობრებო, მე ვხსნი თამაშის საინსტალაციოს, ვაწვევი ესე ვთქვათ დათანხმებას და ველოდები თუ როდის გაივლის სინქრონიზაციას და ვირუსებს და შემოწმებას torrent-ის მხრიდან. როგორც ხედავთ, გაიარა მეგობრებო, ასე ვთქვათ 100%-იანი შემოწმება და დაიწყო კიდეც გადმოწერა ჩემმა torrent-მა, ასე ვთქვათ, ამ თამაშის საიტის სერვერიდან. დღეისათვის კი სულ ეს იყო რა თქვენთვის უნდა და მეჩვენებინა. იმედია მოგეწონებათ ეს საიტი და გამოიყენებთ თქვენი საყვარელი თამაშის საპოვნელად. თუ რაიმე შეკითხვები გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.